თვალები, მუდმივი უფულობა. რამდენიც არ უნდა გამოიმუშაო, არასდროს არ ყოფნის. დაფიქრებულ ხარ, რატომ ხდება ეს? ჩემ არაერთ კლიენტს ზუსტად ეს პრობლემა ჰქონდა. რამდენჯერაც წარმატებას უახლოვდებოდა, რაღაც თავისით ინგრეოდა. სესიის სიღრმეში აღმოჩნდა, რომ ეს იყო საგვარეულო ისტორია, საგვარეულო ტრავმა, რომელიც მეორდებოდა, რადგანაც მათი ოჯახისთვის ფული პირდაპირ ასოცირდებოდა საფრთხეს, წარმატებას, საფრთხედ აღიქვავდა. რადგანაც მის ოჯახში იყო ისტორია, სადაც ფულის გამო წინაპრებმა ყველაფერი დაკარგეს ან დაისაჯნენ. ეს შიში თაობიდან თაობამდე გადავიდა. არა სიტყვებით, არამედ სხეულის მდგომარეობით. შესაბამისად, როგორც კი ფულის გამომუშავებას იწყებდა, აუცილებლად რაღაც იშლებოდა ან ინგრეოდა. არა მხოლოდ ეს პროგრამები, ძალიან ბევრი პროგრამაა, რომელიც ჩვენ გვაბრკოლებს. არა მხოლოდ ფინანსური, შეიძლება ეს იყოს პირადი წარუმატებლობა, სოციუმში თვითდამკვიდრება, პროგრამები, რომელიც მუდმივად მეორდება. თუ შენ ცხოვრებაშიც ხდება ერთი და იგივე დაუსრულებელი სცენარი, რაღაც არ გეწყობა, დაფიქრდი, იქნებ ეს შენი პირადი პრობლემა კი არა, საგვარეულო პროგრამაა. რა თქმა უნდა, ყველა სხვადასხვა საგვარეულო პროგრამა აქვს. ამის გასარკვევად შეგიძლიათ მომწეროთ პირად შეტყობინებაში, ერთად ვიმუშაოთ პროგრამით ან პირადი სესიებით. შეგახსენებთ, რომ საგვარეულო კოდის რეგისტრაცია ნელ-ნელა დასასრულს უახლოვდება.